ჩაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Დღეს მთელი დღის განმავლობაში პარალიზებული იყო სამტრედის მუნიციპალიტეტი. თანამშრომლებისთვის დილიდანვე ცნობილი გახდა სამტრედისში ახლად დანიშნული გამგებლისთვის უფლებამოსილების შეჩერების შესახებ. 30 ნოემბერს სამტრედის საკრებულოს კანცელარიაში 2012 წლის 29 ნოემბრის სამტრედის რაიონული სასამართლოს განჩინება შევიდა, რომლითაც ავთანდილ სტურუას უფლებამოსილება შეუჩერდა მანამ, ვიდრე მოსარჩელეები საკრებულოს წევრების ტობა ციციგურის იმედა გოგრავას და მიხეილ ლეჟავას სასამართლოში არსებულ სარჩელზე არ მოხდება კანონიერი გადაწყვეტილების მიღება.